ჩვენი საპარლამენტო გუნდის თითოეული ლიდერი. წირო დაუდო ფული ხელს არ მოგედებს არც ერთი. აი ეს არის ჩვენი ღირებულებები. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციულ სააგენტოში გამოიკითხა ყოფილი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, რომელმაც აღიარა წლების განმავლობაში უკანონო შემოსავლების მიღების ფაქტი. დაკავებულია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ყოფილი უფროსი გრიგოლ ლილუაშვილი. ჯუანშერ ბურჭულაძემ განახორციელა განსაკუთრებით დიდი ოდენობით 1,593,212 ლარის უკანონო დაუსაბუთებელი შემოსავლის ლეგალიზაცია. დაკავებულია საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ყოფილი მოადგილე რმ. ეს ქართული ოცნების მაღალი თანამდებობის პირების მცირე ჩამონათვალია, რომლებიც ღარიბაშვილის გამოკლებით ახალ 2026 წელს ციხეში შეხვდებიან. ივანიშვილის გუნდმა, რომელიც წარსულში კორუფციის შესახებ ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებდა, 2025 წელს თავად აღიარა, რომ ქვეყანას წლების მანძილზე მართავდნენ ჩინოვნიკები, რომლებსაც ახლა კორუფციას, ფულის გათეთრებას, თანამდებობის ბოროტად გამოყენებას და მკვლელობის შეკვეთასაც კი ედავებიან. ჯერჯერობით 1 მილიონიანი გირაოს სანაცვლოდ არის გარეთ ქართული ოცნების ორგზის პრემიერ-მინისტრი, სხვადასხვა დროს შინაგან საქმეთა მინისტრი, თავდაცვის მინისტრი და მმართველი პარტიის თავმჯდომარე ირაკლი ღარიბაშვილი. თუმცა არ არის გამორიცხული სასამართლოს განაჩენის შემდეგ ისიც ციხეში აღმოჩნდეს. სუსმა ირაკლი ღარიბაშვილის სახლის ჩხრეკისას 7 მილიონ დოლარამდე ნაღდი ფული ამოიღო, თავად ღარიბაშვილმა კი უკანონო შემოსავლების მიღება აღიარა.